외차가 낮춰지면 나한테 어떻게 그렇다고 다시 얘기. 메디컬 솔리다르바 마하가드 비스미만 우메디 피시 우라타 쇼브네 낙티 트로 난디가 월게 트로트린타 샤바니타 아 메토딕 솔라 세우는 비스티나오는 나간 자리안 우디아 ნახევრად აშვა უფრო კრეატიული იყო, იმიტომ რომ ვეცადე რომ რაღაც სხვა სტენსილი ამეთქვა იმ დარჩენ ნახევართან დაკავშირებით, თუმცა იქ რომ მივედი, ყველა ის ნახევარიც აღარ იყო, თან ის გამო რომ იქ პოზიცია იყო, მოზიცია სხვა განგაკეთება, როგორც იყო რა ფორმითაც დარჩენილი, მაგ ფორმით სხვა განგადავხატეთ, თუმცა ისიც დაშავეს.